9 აპრილს რო დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ. 11 თუ 12 აპრილია. და ნემო ბურჭულაძე, მე და რამდენიმე ესე 3-4 კაცი ვზივართ ზვიადთან კაბინეტში. და ნუ რა გახარებულები ვართ რა, იმაში აღფრთოვანებულები, წარმოდგენაც კი შეუძლებელია იმისი რა მდგომარეობაში ვართ ეხლა ეს ხალხი და მომენტში უცებ დავინახე ზვიადი ზის თავის ადგილზე და ზვიადმა რაღაც სევდიანი სახე მიიღო და მოიწყინასავით და მივედი ვკითხე ზვიად რა არის, ცუდად ხო არა ხარ მეთქი და რა მითხრა იცით? ბიჭებო, თქვენ არ იცითო და მეო ამას მოსკოვი არ მაპატიებსო. ფიზიკურად გამანადგურებსო. ესე იგი რა მინდა ამით მე ვთქვა, რომ ზვიადმა იცოდა რომ მას გაანადგურებდნენ და შეგნებულად გასწირა თავი. და ტრაგიკულ რამეს ამბობთ ახლა. ესე იგი, ადამიანმა თავი გასწირა იმისათვის, რომ გამოეცხადებინა დამოუკიდებლობა. ეს გარეწარი კიდე, უნდა რომ ისევე იქეთ შეგვათრიოს კაცო. ადამიანმა თავი გასწირა.